ძალიან იშვიათად რა. თუ რაღაც სერიოზული საქმე არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ჭირდება აზზე რომ მოვიდე რა. Tgები, ყავა, სიგარეტი და ტელევიზორს და ჩავვიდე ცოტა ხანი მოუყურო აუცილებლად, თორე ეხლა არის უკვე 2:30. აი უკვე ჩემი გამოფხიზლების დროს მოვიდა. Tgები და დავიწყებ რეკვას. რა საქმე მაქვს ყველაფერი გავითვალისწინო. რა მოქვს დღეს გასაკეთებელი? ჯავიცე რაღაც საქმეები მაქვს და მე დაგირეკა, ხო? ალო. ცოცხალი ხარ ბიჭო? აუ, მე მაქვს. ეს ჩემი ბავშვობის მეგობარი, ქუჩის სტუმრად მოვიდა ჩემთან და დავტოვეთ ნინო ქათამაძე. ესე უკვე რამდენი წელია ერთად დავტოვეთ. დავდივართ, იქით. ხანა. კონცერტებზეა ჩამოსული რაღაცა. თავის საქმე ხვალ კონცერტი აქვს. თან რაღაცებს წერთ ერთად. ასე მოვდივართ. მე მაქვს პატარა home studio სახლში, სადაც პრინციპში თითქმის ყველაფერს ვაკეთებ. ეს არის ჩემი მიკროფონი, სადაც წერს, ეს არის ჩემი. რა თქმა უნდა, საყვარელი ინსტრუმენტი, სასაყვარლო ინსტრუმენტი, 1, 2, მესამე შენახულია კიდე. სადაც წერა ეგ სახლში. ყოველ დღე დილით აუცილებლად უნდა შემოვუარო და უნდა გადავხედო მასალას რა ხდება. მოწყვური. ეს თითქმის მთელი სამუშაო უკვე დავამთავრე. ალბომი მზად არის. და სულ რაღაც მაქსიმუმ 2 კვირის განმავლობაში როცა დამთავრდება. ყველაფერი რაც ეხება ალბომის გამოშვებას, ალბომი გამოვა. Do you feel me? Can you feel me? Do you feel me? Алло. არაფერს არ ვაკეთებ მე დღეს და შეგვიძლია. ხო. Хорошо. ой. რა თქმა უნდა, რა განწყობაზეც ვარ. შეიძლება დილა დაიწყოს ვაშე კლასიკური მუსიკით. შესაძლებელია რომ დაიწყოს შეიძლება დაიწყოს ესეთი ძიმე, რაც იშვიათად ხდება ძიმე მუსიკით დაიწყოს და უფრო ყოველთვის განწყობაზე ვდგები რაღაც. ეს არის ნახირავები. და ბავშვი ცხოვრობდა და აი აქ შეგროვებული. აი ტელეფონს ჩავთვალ თუ არა დილიდან ხდება ესეთი ამბავი. მე წავალ მოვემზადები მაშინ დღეს რა ეხა საპარიკ მახერეში წავალ და ხო და ეს არა ქვია. დამირეკე ხო ზუსტად მაშინ.
да, пока я это делаю, обычный, хорошо? здоровый. Тогда я тебе сейчас это организую, ты сядешь здесь побреешься. Ну, თან დავი. Побреешься. მე ჯერ ძინავს. В студии радиостанции Европа Плюс раздался очередной звонок. Позвонила... Что я там наговорила? Главное, Главное, что будет красивые слова. Точно. მე სიგარეტი უნდა ვიყიდოთ. მადლობთ. ერთი ყავა გამიგე. ორი გავიხოს 96 წელს. 96 წელს ვიყავ მოსკოვში. და ამის არ მერი დანიშნულება რა აქვს აბსოლუტურად ეს ჩვეულებრივი რამ როგორც ადამიანს მოსწონს ბეჭედი რაღაცა. ნუ ჩამომეძება ვიცი სხვადასხვა საყურეს ვიდეოთი. ეს ძალიან ჩვეულებრივი მომენტი შემთხვევით რაც მაგრამ აღმოჩნდა რომ ნუ არა ჩვეულებრივი სულაც იმიტომ რომ სცენაზე ესე გამოდის საქართველოში ჯოჯობი საყურე მე გამოვჩდი ალბათ ამას რაღაც სრული თამაშა მაგრამ ვიზუალურ მხარეზე თორე ეს ესე ჩემთვის ძალიან ჩვეულებრივი რომ არც მახსოვს პერიოდულად რომ ერთად მოგეთია უკვე არის 3 საათი მეწყება შეხვედრები 3 საათი ხო ეხლა ლუდა მომივლის ლუდაჩკა სასიამოვნო პროცესი Нельзя было курточку снять, или тебе холодно? Да, питаться не прям. Да, да, ვიცი რომ იცი არა მაქვს საფიქრებო იმაზე რომ მოვიდე და უნდა დავიწყობდით რომ ეხლა ისე დამიგეთ ისე დამიგეთ არ მჭირდება ამის თქმა იმიტომ რომ ვიცი რა უნდა დამიგეთ ეს ყოველთვის რა უნდა დამიგეთ ეს იქნება კონცერტის წინ გადაღების თუ რაღაც Давай, дочка. Спасибо. Ეხარი 4 საათი და ესე იგი ატვირთული დღე იწყება ვთქვით 3 საათი 4 საათი ეხა მივისმენთ ყავს
საყვარელ ლინიებს შეუდგებით საქმეს. ამ დროს იწყება ჩემი გაღვიძება. და საღამოს რა თქმა უნდა კონცერტი მაქვს სპორტის სასახლეში. სადაც რა თქმა უნდა თქვენს იხილავთ ჩემთან ერთად. так, მოვეც მაღაზიაში, სადაც დავდივარ ხშირად ამ. ეს ყველაფერი, რაც საკონცერტო თუ არა საკონცერტო შეიძლება იყოს, ხშირად აიგებს გაიცუთა. ვიკერავთ აქ. ვანიკო ხარ. საკაიფოდ რა შეიძლება. ესე იგი, ვანიკო გამარჯობა. ადამიანი, რომელთანაც ყოველთვის აქვს რაღაც საქმე. აქ ხდებოდა ოსტავო. გამარჯობა. აი ხდება, რაც ხდება. ტელეფონით გამოდის ხოლმე შენი შეკვეთხების მიღება, დროს ოპერატორის ზომები. ხო, ზომები. და შეიძლება რომ აი კონცერტზე რო ვერ ვასწრებ რაღაც ახალი მინდა რაღაც გავუკეთო ხო შეიძლება რომ აი დავრეკოდავთ ხო აი ვანიკ ესეთი ამბავია იქ რაღაც მაკა ტუდისუდი და უცებ ყველაფერი კეთდება და რა თქმა უნდა ნუ ძალიან კმაყოფილი ვარ და ჯერთი არის ძალიან საინტერესო და მე კიდევ ის რომ ყოველთვის შეიძლება მქონდეს საინტერესო და განსხვავებული სამოსი არა თანდაყვა ხო კამერა რა ხო, შეხედულაზე ფუტბოლის დააწერი. ბესა ჯერდა ფუძე გააცნობა. და ხაბარი მოწოს პასპორტზე So. აგზელეთ მოგზაურობას. ავედით. მივიდივარ სტუდიაში. ქართული ჩანაწერები. სახელწოდებით სტუდია, სადაც ჩავწერე დუეტი მწვანე ოთახთან, ჯგუფი მწვანე ოთახი. ვისაიცებთ. ჩავწერე დუეტი. რაღაც მასალები მაქვს გადასატანი. მეორე სტუდიაში. ეს რო გავიყვით თქვენ შეესწარეთ ამ ფაქტს მეგონა რომ კარგი ამინდი იქნებოდა მაგრამ სამწუხაროდ გაწვინდა და მოიწია გამოცვლა რაც ასაც თქვენ ვერ შეესწარეთ ან პრინციპში არც იყო ძალიან საჭირო იყო ფაქტი Hello. ლეგენდარული ხალხი. კაცი ლეგენდა მოვიდა. ლეგენდარული ხალხი. რა შეიძლება აჭყარა რა. კი, ხარში. ხო. გადავწეროთ ხო ისა? Тамочи. დამიჭირეთ ხო? მისტერ არჩინო. როგორ ხარ? არა, მის ნელანდელა. შეძლეთ ხო? აჩკობულიდან, წვანე ოთახი, მე მგონი გაცნობა არ ჭირდება ადამიანს და არავის ვინც აქ იმყოფება. როგორ მე აი ესეთ დღეში ვარ რა. დავდივარ და არა მარტო მე დავდივარ, ანუ და აგე კამერა იო გახდება გადავწერთ ხო გადავწერთ მოწერთ უთე ვასო ზურს შესულხან კალაც აშინე ხალხ აბანდები
ეს ხდება გადაწერა ბექ ვოკალების სიმღერაზე, რომელიც შევწერეთ. და მწვანე. აჩიკო რა დაარქვი ბექ ვოკალებს ხო არ გახსოვს? შეიგახე რა ვიცი. ამას გადავიდეთ ხა კიდევ. მეორე სტუდიაში, სადაც შენ და ასე მე როგორ ხება მზა? რა უნდა მაგას так. ის ვეში მაინტერესებს ის. აი ის რო არის აზიათს კი რა. ხო, აი ეს არ არის დამთავრებული, ხო უნდა დამთავრდეს რა. კაცი ლეგენდა. ბატონი ბას. შენ მუშაო? არასწორს, აი. გამოცვალე პროფესიონალი. კაცი ბას გიტარისტი ძალიან მაგარი. ბათუმელი ჩემი მეგობარი. აღარ არის ბათუმელი. უჩა? აღარ არის. ჩემი უსაყვარლესი ინსტრუმენტი. უჩა? ჩემი უსაყვარლესი ინსტრუმენტი. აი так, დავედით ახლა შემდეგ სტუდიაში. ესე იგი, ვინც მე მიცნობს და მიცნობს. კარგად. სპეციალობით მე ვარ აი ამ ინსტრუმენტის ობელი. სპეციალობით ударник. დავედით აბა, გიო, спасибо. მადლობ. სადაა? ვეცა სადმე დავდი? ქვემოთ უნდა ჩავდი. დავედი. ხალხი რომელსაც წარსდგენა არ ჭირდება. მირანდა? მაშინ მომიკიდე რა, ია. სერიოზული ბარდაკია.
ნადრეში ვართ ქართველები. ვაშა. ძალიან მაყოფილია, ძალიან დიდი ენერგია მომცა ხალხმა და მე ძალიან დავიხარჯე. ძალიან მაყოფილი ვარ. კარგია. აიმით დღევანდელი დღე ამოიწურა ჩემი ერთ-ერთი დღე ჩემი ცხოვრების. თქვენ ყველაფერი უკვე იხილეთ.